თბილისსა და მის შემოგარენში საგანგაშო ფიტოსანიტარული ვითარების გამო კი გარემოს დამცველები ხეების სასწრაფო წესით შეწამვლას ითხოვენ. ორგანიზაცია უსაფრთხო სივრცის დამფუძნებელი ანა გაბრიაძის ინფორმაციით, ხეების მასობრივი ხმობის მიუხედავად ვითარების შესწავლის მიზნით მერიას არავითარი კვლევა არ ჩაუტარებია. ალტერნატიული კვლევა არასამთავრობო ორგანიზაციის დაკვეთით დაავადებათა სპეციალისტებმა ჩაატარეს და სოკოვანი დაავადებების გავრცელების მაღალი მაჩვენებელი გამოავლინეს. გარემოს დამცველები ხეების სასწრაფო შეწამვლის მოთხოვნით მერიის წარმომადგენლებთან შეხვედრას აპირებენ. სოკოვანი დაავადებები ვრცელდება ძალიან ჩქარა, ბიჭუნარს მთელ თბილისში არის მოდებული. აუცილებელია ჩატარდეს სასწრაფო ხმელი ხეების მოჭრა, განხმარი ტოტების შეჭრა და გატანა. უნდა შეიძამოს. მე ვფიქრობ, რომ მერია წამოვა ამაზე და ექნება კეთილი ნება. ეს იქნება ძალიან კარგი ნამიჩი თანამშრომლობის.